ამნისტიასა და საკონსტიტუციო ცვლილებებზე მთავრობასა და ოპოზიციას შორის მოლაპარაკებები რიჩარდ ნორლანდმა შეაფასა. ნატახტარის სკოლაში სტუმრობისას ამერიკის ელჩმა განაცხადა, რომ ორივე მხარის კონსტრუქციულ ურთიერთობას მიესალმება. ნორლანდის თქმით, გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით წინსვლა უკვე შესამჩნევია. In the last hour or so statements have been issued. ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია ამნისტიისა და საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით მთავრობასა და ოპოზიციას შორის მოლაპარაკებების დაწყებაზე. მინდა მივესალმო კონსტრუქციულ სულისკვეთებას, რომელსაც ავლენს ორივე მხარე. შესამჩნევია წისვლა გარკვეულ საკითხებში, ზოგ თემებზე კი ისევ რჩება სამუშაო. უნდა აღვნიშნო, რომ ქვეყანაში დაცული და პატივცემული უნდა იყოს კანონის უზენაესობა და შესარჩევი სამართალი კი თავიდან უნდა იქნეს აცილებული.